ეთერშია ქრონიკა 12 საათზე სტუდიაში მუშაობას ნინო თოლორდავა განაგრძობს საღამო მშვიდობისა. ქართული საზოგადოება უკრაინელ ხალხს და ხელისუფლებას მიმართავს. მიმართვაში წერილზე ხელმომწერები უკრაინის მთავრობას თხოვენ ქართველი და უკრაინელი ხალხის მრავალწლიანი მეგობრობა გაითვალისწინოს და არ დაუშვას სახელმწიფოს მაღალ თანამდებობაზე მიხეილ სააკაშვილის დანიშვნა, რომელიც როგორც წერილშია ნათქვამი, გასამართლებულია უმძიმესი სისხლის სამართლის დანაშაულების გამო და იძებნება ქართული სახელმწიფოს მიერ. სახელოვანი წინაპრების გარდა ჩვენს ქვეყნებს სამწუხაროდ აკავშირებს ისეთი სამარცხვინო პერსონაჟი, როგორიც მიხეილ სააკაშვილია, რომელსაც ჯერ პოლიტიკური განაჩენი გამოუტანა ქართველმა ხალხმა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე, შემდეგ კი ხანგრძლივმა სასამართლო პროცესებმა ორჯერ დაადასტურეს მისი ბრალეულობა უმძიმეს სისხლის სამართლის დანაშაულებებში. ცრუ და მოძალადე პერსონა, რომელიც მთლიანად დისკრედიტირებული არა მხოლოდ ქართველი ხალხის, არამედ უკრაინელთა დიდი ნაწილის თვალშიც, რომლებმაც მისი ნამდვილი წარსულიც გაარკვიეს და ადგილზეც იხილეს მისი ზღვარგადასული პოპულიზმი. წარმოადგენს სირცხულს ორივე ქვეყნისთვის. მის მიმართ არსებობს კანონია ძალაში შესული ორი განაჩენი, როდესაც იგი ოფიციალურად არის ცნობილი დამნაშავედ სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ, მათ შორის მსჯავრდებულია ოპოზიციონერი პარლამენტარის ვალერი გელაშვილის მიმართ უშიშროების ძალების მონაწილეობით მოწყობილი ძალადობრივი თავდასხმის ორგანიზებისთვის, რომელიც 2005 წელს პრეზიდენტობის რანგში ჩაიდინა სააკაშვილმა და რა დროსაც გელაშვილმა მიიღო უმძიმესი დაზიანებები. შემთხვევით გადაურჩა სიკვდილს. ამავდროულად მას კვლავაც აქვს წარდგენილი ბრალდებები სხვა არანაკლებ მძიმე დანაშაულების ჩადენისთვის. მათ შორის მის მიმართ მიმდინარეობს სასამართლო განხილვები უმძიმესი კორუფციული ბრალდებით. სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი 8 მილიონზე მეტი სახსრების მითვისების გამო. ეს ქართველი ხალხის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის, მეტიც ჩვენი სუვერენიტეტის ღია და დაუფარავი შეურაცხყოფაა. ელექტორალურმა ბანკროტმა და მარგინალმა სააკაშვილმა გარდაუვალი კრახის შიშით, როგორც მხდალ ადამიანს ჩვევია, უკანასკნელ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაც კი ვერ გაბედა, მაგრამ უკრაინელმა ხალხმა 0.4%-იანი განაჩენი მას მაინც გამოუტანა. ბატონო პრეზიდენტო, თქვენს პარტიას ხალხის მსახური ჰქვია და ამიტომ დაბეჯითებით გთხოვთ, ნუ ჰკადრებთ უკრაინელ და ქართველ ხალხს ვიცე-პრემიერად იმ ადამიანს, ვინც ამ ხალხმა არ იმსახურა და არც დაიმსახურა. ამასთანავე მივმართავთ საქართველოს ხელისუფლებას გამოიყენოს მის ხელთ არსებული ყველა ბერკეტი და დიპლომატიური არხი და დაიცვას ქართული სახელმწიფოს ღირსება. ვიმედოვნებთ, რომ უკრაინაში საღიაზრი გაიმარჯვებს და კრიმინალი სააკაშვილის მთავრობის წევრად დანიშნის ყოვლად მიუღებელი ინიციატივა მკვდრად შობილი აღმოჩნდება. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება ვალდებული იქნება გაწყვიტოს დიპლომატიური ურთიერთობა დღემდე მეგობრად მიჩნეულ ქვეყანასთან. ძალიან დიდი შეცდომა იქნება ეს უკრაინის მხრიდან. ვერავითარი რეფორმები ვერ ჩატარდება და დამთავრდება დიდი უსიამოვნებებით იქვე მაგათვისვე. მე მგონი ეს ნაბიჯი მათ არ უნდა გადადგან, ეს არ იქნება სწორი. და ჩვენთან ურთიერთობა საერთოდ დაიძაბება ძალიან. ცარიელ ადგილზე ეთყობა რაღაცა არის, რომელიც ჩვენ არ ვიცით. და არ შეიძლება ესე. არ შეიძლება შეურაცხყოფა ხალხის. კი, მომხრეები აქეთაც არიან, იქეთაც არიან, იქაც ყავს მომხრეები და მტრებიც აყავს იქა, მაგრამ არის რაღაცა, ანუ შეურაცხყოფის მიყენება ერისთვის არ შეიძლება. თუ ის მართლა დაინიშნება მის მიერ ზელენსკის მიერ იმ თანამდებობაზე ვიცე-პრემიერად რაღაც რეფორმების დარგში თუ რაღაც ასეთი თქვა ტელევიზიით, რასაკვირველია ჩვენმა ხელისუფლებამ ის კომპეტენციაშიც ეს გახლავთ, მან უნდა გადახედოს ამ დიპლომატიურ ურთიერთობას ამ ქვეყანასთან, იმიტომ რომ უკრაინა ჩვენი უძველესი მეგობარია, არა მხოლოდ სტრატეგიული ეს ტერმინოლოგიით რო ვილაპარაკოთ პარტნიორი. ის არის ნამდვილად გულწრფელად უძველესი, უერთგულესი მეგობრები იყო საქართველოს და ისტორიულად ასე არის, ამის ლაპარაკი ახლა შორს წაგვიყვანს და ეს ზელენსკიმ კარგად იცის, ალბათ იცის, უნდა იცოდეს, უნდა მოეხსენებოდეს, ანდა თავისი მრჩევლები ყავს მას და იქ უნდა კითხოს ამას, რომ ეს გამოიწვევს ძალიან დიდ უხერხულობას. და უერთები ქართული აკადემიური წრეების პროტესტს სააკაშვილის უკრაინაში ვიცე-პრემიერად დანიშვნასთან დაკავშირებით. ადამიანს, რომელსაც ქართულმა სასამართლომ უკვე გამოუტანა განაჩენი უმძიმესი დანაშაულებების ჩადენის გამო, არ შეუძლია რაიმე სასიკეთო გამოიტანოს ორი ქვეყნის ურთიერთობაში. რომც არ დაინიშნოს, მისგან ყოველთვის არის რაღაც საფრთხე. არ მინდა რომ ის იქ იყოს, იმიტომ მან სულიერად გახრწნა საქართველო. აქ ჩემთვის ის რაც ხდება, ეს ახალგაზრდები თუ ეს მისი აქ დატოვებული ხო როგორც
ანდერსენის ზღაპარში სარკე, რომელიც დაიმსხრა და იმ საშინელი სარკის ნაწილები მოხვდა მირებს და ისინი ხდებიან უბედურები. ასევე მისი დამსხრეული ზნეობა გაიფანტა და ამ ხალხში არის საშინელ მდგომარეობაში. უკრაინის ვერხოვნა რადას სპიკერს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის უკრაინის ვიცე-პრემიერად შესაძლო დანიშვნასთან დაკავშირებით წერილით მიმართავს არჩილ თალაკვაძეც. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის წერილში, რომელსაც თალაკვაძე უკრაინელ კოლეგას უგზავნის, ნათქვამია, რომ იმ განსაკუთრებულ ურთიერთობებს, რომელიც ქართულ და უკრაინელ ხალხს აქვთ და ჩვენს სახელმწიფოებსა და ინსტიტუტებს შორის არსებობს, შესაძლოა სააკაშვილის მაღალ თანამდებობაზე დანიშვნამ მნიშვნელოვანი საფრთხე შევუქმნას. სააკაშვილის შესაძლო დანიშვნა ჩრდილს აყენებს პოლიტიკურ თანამშრომლობას ჩვენს მთავრობებს შორის და ჩვენს ერთობლივ ძალისხმევას, ნათქვამია პარლამენტის თავმჯდომარის წერილში. ბატონო სპიკერო, ყველასთვის ცნობილია, რომ მიხეილ სააკაშვილი ქართულმა სასამართლოებმა დაუსწრებლად ცნეს დამნაშავედ სისხლის სამართლის რიგი სერიოზული ბრალდებებით. ამ მძიმე დანაშაულებში მისი ბრალეულობა დაადასტურა სამივე ინსტანციის სასამართლომ. ბატონ სააკაშვილს ეკისრება პოლიტიკური პასუხისმგებლობა მისი ადმინისტრაციის პირობებში ადამიანის უფლებათა სისტემურ ჩავარდნებზე, ძალაუფლების ბოროტად გამოყენებაზე, მედიის თავისუფლების შეზღუდვაზე, საკუთრების უფლებების დარღვევებზე და თავისუფალი არჩევნების ჩატარების საფრთხეში ჩაგდებაზე. შესაბამისად, მისი შესაძლო დანიშვნა შეარყევს ურთიერთობებს ჩვენ სახელმწიფოებსა და ინსტიტუტებს შორის. მისი შესაძლო დანიშვნა ჩრდილს მიაყენებს პოლიტიკურ თანამშრომლობას ჩვენს მთავრობებს შორის და ჩვენს ერთობლივ ძალისხმევას. ჩვენ ბევრი საერთო გამოწვევა და მიზანი გვაქვს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გზაზე, ასევე ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების თვალსაზრისით. გწერთ, რადგან მჯერა, რომ თქვენმა თანამოქალაქეებმა უნდა იცოდნენ ეს გარემოებები და ესმოდეთ ჩვენი შეშფოთების საფუძველი, რომელიც უკრაინელი კოლეგებისთვისაც უნდა იყოს ცნობილი გადაწყვეტილების მიღებამდე. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევა გაგრძელდება მომდევნო წლებშიც, ჩვენი ერების საუკეთესო ინტერესებისთვის. ახლა კი ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ბოლო მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა 12-ით გაიზარდა და 456 შეადგინა, მათ შორის გამოჯანმრთელებული 122 პაციენტია. გარდაცვლილი 5 კარანტინის რეჟიმში 4959 სტაციონარში, მეთვალყურეობის ქვეშ კი 555 ადამიანი. პირველი საუნივერსიტეტო კლინიკიდან დღეს კიდევ 16 პაციენტი გაეწერება, რომლებმაც COVID-19 დაამარცხეს. მძიმე მდგომარეობაში აქ 3 ადამიანი რჩება. რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოს, აქ 4 ახალი პაციენტი შეიყვანეს, მათგან 2 მოზარდია. მედიკოსების შეფასებით მათი მდგომარეობა სტაბილურია. იმერეთში დღეს არც ერთი შემთხვევა არ დადასტურებულა, აჭარაში კი მხოლოდ 1 ახალი ინფიცირებული ჰყავთ. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 112 პაციენტი. აქედან რეანიმაციულ განყოფილებაში ისევ გვიწევს რა პაციენტი დამატებითი არც ერთი შემთხვევა არ დამძიმებულა. 3 მდგომარეობა რჩება მძიმე, 5 მდგომარეობა ამ ეტაპამდე სტაბილურად რჩება დადებითი დინამიკით, კლინიკური მახასიათებლებით. დანარჩენი პაციენტების ზოგადი მდგომარეობა ამ ეტაპზე რჩება სტაბილური. 44 პაციენტი ყავს COVID ინფიცირებული მწვავე პნევმონიით, მაგრამ უარყოფით დინამიკის გარეშეა. გუშინ მივიღეთ 7 ახალი პაციენტი, რომელთანაც ამ ეტაპამდე არ დასტურდება არც ერთთან არანაირი გართულება. რაც შეეხება გაგზავნილი პასუხებიდან, ყველა პასუხი მივიღეთ უარყოფითი. ამ ეტაპზე უკვე მიდის 5 პაციენტი კლინიკიდან COVID-19-ის გარეშე, ველოდებით 11 პაციენტის ანალიზ. Imedi გვაქვს, რომ 11-ვე მოვა უარყოფით და დღის განმავლობაში 16 პაციენტი დატოვებს კლინიკას. უშინდელი დღე იყო, დღე, როდესაც ჩატარდა ასეთი უბრალოდ ძალიან დიდი რაოდენობით კვლევა ქვეყნის მთელი მასშტაბით. ეს იყო აგრესიული კვლევის შედეგები და პლუს ბოლნისის კონტაქტის კვლევა. ერთდროულად იყო ჩატარებული მნიშვნელოვნად დიდი რაოდენობა წინა დღეებთან შედარებით და ეს 25 ახალი დადასტურებული შემთხვევა აი ასეთი ჯამური მონაცემის შედეგია. 25 პაციენტიდან ჩვენთან გუშინ მოთავსდა 24 საათის განმავლობაში 4 პაციენტი. 2 მოზარდი შეგვემართა, ესე იგი 7 ყავდა და კიდევ 2 დაგვემართა და 9 მოზარდი ყავს. ამ 2 მოზარდის მდგომარეობაც არ არის მძიმე, ისინი მსუბუქი სიმძიმით არიან, ერთ-ერთს აქვს დაბალი სუფებრილიტეტი, ანუ ტემპერატურა 37 და 3 არა, მეორეს ტემპერატურაც არა აქვს და ჩივილები უმნიშვნელოდ გამოხატულია. კლინიკაში ბოქსირებულ სექტორში არის 48 პაციენტი.
აქედან COVID-19 დადასტურებული აქვს 26 პაციენტს, 4 პაციენტი ყავს ახალი, გუშინ გადმოყვანილი იქნა უკვე დადასტურებული დიაგნოზით 4-ვე პაციენტი. აქედან ერთია 80 წელზე უფროსი ასაკობრივი ჯგუფის, ერთია 18 წლამდე ასაკობრივი ჯგუფის, 3 საყურადღებო პაციენტია და 1 მძიმე. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. გუშინდელი პაციენტებიდან არის მძიმე პაციენტი, დავაზუსტებ გუშინდელი პაციენტების კლასტერს, გუშინ თქვი რომ მარნეულიდან არის გადმოყვანილი და ესენი გადმოყვანილი ყოფილან ბოლნისიდან, არასწორი ინფორმაცია მქონდა. ახალი პაციენტების კლასტერიც არის ბოლნისი. ბოლნისში შემთხვევების რაოდენობა 19-ით მოიმატა, რის გამოც რაიონის კიდევ 3 სოფელი მკაცრი კარანტინის ზონაში მოექცა. ახალი შემთხვევებიდან ნაწილი სასწრაფოს კლასტერს მიეკუთვნება, ნაწილის დაინფიცირების ისტორია კი ამ დრომდე დადგენილი არ არის. საერთო ჯამში ბოლნისში 80 დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება, საიდანაც 4 გამოჯამრთელებულია, 2 კი გარდაცვლილი. ბოლნისის მუნიციპალიტეტში ბოლო 24 საათის განმავლობაში დაგვემატა 19 დადასტურებული ფაქტი ინფიცირების, სადაც არ არის დადგენილი ცალსახად წყარო გავრცელების, ამიტომ იძულებული გავხდით მუშევანი, ხატისოფელი და ვანეთი ჩაგვეკეტა. ეს არის იძულებითი ღონისძიება. მუშევანში ოჯახური კლასტერია დაინფიცირებული, ისევე როგორც ხატისოფელში. გვინდა კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ადამიანებს, რომ შეგნებულად მიუდგენ ამ გამოწვევას და მაქსიმალურად შეზღუდონ კომუნიკაცია და დარჩენ სახლში. უწყებაჩორისი საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე მაღალი ეპიდემიოლოგიური რისკის გამო ბოლნისის მუნიციპალიტეტის 3 სოფელში, ხატისოფელში, ვანაჩში და მუშევანში საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მკაცრი საკარანტინო შეზღუდვები ამოქმედა. დასახლებული პუნქტების ყველა შესასვლელსა და გამოსასვლელში მოწყობილია საკონტროლო გამშვები პუნქტები და პოლიცია დაწესებულ შეზღუდვებს 24 საათის განმავლობაში გააკონტროლებს. და ჩვენ შეკითხვებს ახლა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია უპასუხებს. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ შეკითხვებს. ქალბატონ თამარ, წინა 2 დღის განმავლობაში ინფიცირებულთა ზრდის დინამიკა იყო საკმაოდ დაბალი, თუმცა გუშინ უკვე საქართველოში 20-ზე მეტი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. რა შეიძლება დავუკავშიროთ ეს ფაქტი აგრესიულ ტესტირებას, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში დაიწყო? შემთხვევების ზრდის ამგვარი ტენდენცია არის ამ შემთხვევაში სრულიად ბუნებრივი მიმდინარეობა ეპიდემიის იმ შეზღუდვების ფონზე, რომელიც ჩვენ გვაქვს. რაც შეეხება იმ აქტიურ და მიზნობრივ ტესტირებას, რასაც ჩვენ უკვე დიდი ხანია ვახორციელებთ, მას შემდეგ რაც პირველად უკვე გაჩნდა ნიშნები საზოგადოებაში ინფექციის გადაცემის, ეს დაიწყო მუნიციპალიტეტების დონეზეც. ანუ აქ არ არის მხოლოდ მარნეულის და ბოლნისის მუნიციპალიტეტი, რაც მინდა ვთქვა, აქ არის ის, რომ ბოლო 1 კვირის განმავლობაში ძალიან გაიზარდა ზოგადად ქვეყანაში ტესტების ჩატარების რაოდენობა, მაგრამ ამავდროულად ის პროპორცია, რომელიც ჩვენ გვქონდა აქამდე გამოვლენის მაჩვენებელი, ანუ ტესტირებულთა შორის გამოვლენის მაჩვენებელი, კი არ გაიზარდა, არამედ შემცირდა და ის წუხილი, რომ აი ამ აგრესიული თუ მიზნობრივი ტესტირების შედეგად ჩვენ ამას მიზნობრივ ტესტირებას ვუწოდებთ. ეს არის ტესტირება იმ ჯგუფებში, სადაც განსაკუთრებით მაღალია ვირუსის გავრცელების რისკი და ამდენად სწრაფად და დროულად უნდა მოხდეს იმ პირთა იდენტიფიცირება, ვინც შესაძლოა სხვა პირებზე მოახდინონ ინფექციის გადაცემა. ამ შემთხვევაში რისი თქმა მინდა, გუშინ ტესტების რაოდენობა, რომელიც ჩატარდა სხვადასხვა ლაბორატორიებში ჯამურად იყო 897. აქედან დადასტურების მაჩვენებელი იყო მხოლოდ 25 შემთხვევაში 24 საათის განმავლობაში, რაც შეადგენს დაახლოებით 2%. მაშინ, როდესაც ჩვენ დადასტურების საერთო მაჩვენებელი საერთო რაოდენობაში გვაქვს 4,9%, ანუ ტესტირების შედეგად გამოვლენის მაჩვენებელი. ეს მიუთითებს კიდევ ერთხელ იმას, რომ ზოგადად ვირუსის ესეთი თავისუფალი ტრანსმისია საბედნიეროდ საზოგადოებაში არ ხდება და ეს მიზნობრივი ფოკუსირებული ტესტირებით ჩვენ გვაქვს კარგი საშუალება იმისი, რომ გამოვავლინოთ დაინფიცირებული პირები, როგორც ეს ხდება მარნეულში, ბოლნისში, სამედიცინო პერსონალში და ასევე სხვა მუნიციპალიტეტებში, სადაც ვლინდება შემთხვევები, ოჯახური შემთხვევები, კლასტერები ყალიბდება. აი ეს მიზნობრივი ტესტირება არის ჩვენთვის მთავარი ინსტრუმენტი დღეს იმისთვის, რომ დროულად გამოვავლინოთ საზოგადოებაში გავრცელების
პირველი და ადრეული შემთხვევები. ქალბატონ თამარ, აი საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის თუ გვეტყვით, აგრესიული ტესტირების ფარგლებში რამდენ უსიმპტომო პაციენტს გამოუვლინდა COVID-19 ან გამოუვლინდა თუ არა საერთოდ უსიმპტომო პაციენტს? აი ამ აგრესიული ტესტირების ფარგლებში. ამ შემთხვევაში ძალიან ალბათ მნიშვნელოვანია ჩვენ გავიგოთ ის ციკლი, როგორ ხდება ეს მიზნობრივი ტესტირება და ადგილობრივი ეპიდრიაგირება. ხა აგრესიული ამ შემთხვევაში რაღაცნაირად დამკვიდრდა ეს ტერმინი ჩვენ საზოგადოებაში, უბრალოდ მარტივად რომ ავხსნათ, აგრესია ამ შემთხვევაში გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ აქტიურად ვერევით ვირუსის გავრცელების ციკლში და ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ადრე გავწყვიტოთ ეს ციკლი. ასეთ დროს, როდესაც ჩვენ ტესტირებას ვაკეთებთ, საერთოდ ისიც ვიცით, რომ ასიმპტომურ პირში ტესტის ჩატარება აზრს მოკლებულია. ამ შემთხვევაში პირველი ეტაპი აქ არის აუცილებლად სიმპტომების სკრინინგი და თერმოსკრინინგი. იმ ჯგუფებში, რომელიც ჩვენთვის არის სამიზნე, ამ შემთხვევაში თუნდაც ბოლნისის მუნიციპალიტეტში, პირველი ეტაპი გახლავთ სიმპტომების სკრინინგი, თერმული სკრინინგი, ან ადამიანებს ვთხოვთ, რომ თუ შენიშნავენ, რომ აქვთ სიმპტომი, აუცილებლად მივიდნენ იმ ლოკაციებზე, სადაც მუშაობენ ეპიდემიოლოგების ჯგუფები და 4 ჯგუფი მუშაობდა ეს დღეები ბოლნისის მუნიციპალიტეტში. პირველი სიმპტომების, ესე ვთქვათ, სკრინინგის შემდეგ თუ დადებითია, მხოლოდ ამ პირებში ხდება ტესტირების ჩატარება. აქ უბრალოდ საქმე შეეხება სიმპტომების ადრეულ გამოვლენას. გასაგები, ან უსიმპტომო პაციენტებს სწრაფი ტესტები არ უტარდებათ? შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ უტარდებათ სწრაფი ტესტი? ამ შემთხვევაში სწრაფ ტესტზე ჩვენ საერთოდ არ ვსაუბრობთ, როდესაც დიაგნოზი დასტურდება, დიაგნოზის დადასტურებისთვის კრიტერიუმი ჩვენ ქვეყანაში ეს არის ოქროს სტანდარტი PCR ტესტირება. სწრაფი ტესტირებას თავისი დატვირთვა აქვს და სწრაფი ტესტის ჩატარება ხდება ჯანმრთელობის პროფესიონალებში, იმ პირებში, ვინც დახურულ ორგანიზებულ დაწესებულებებში მუშაობს, მაგრამ კონკრეტულად რომ დაუბრუნდეთ ბოლნისის შემთხვევას და ის რაზეც დღეს ქონდა საუბარი და ის 25 შემთხვევა რის საფუძველზე დადგინდა, ეს იყო მხოლოდ PCR ტესტირების საფუძველზე, მანამდე ჩატარებული თერმული სკრინინგი და სიმპტომების გამოკვლევით. უსიმპტომო სამედიცინო პერსონალში თავდაპირველად რეკომენდებულია ანტისხეულებზე სწრაფი ტესტირება, გარკვეული პერიოდულობით, რაც ჩვენ დავიწყეთ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ქსელში, ჯერჯერობით, შემდეგ ეს გაფართოვდება ეტაპობრივად, თუ დადასტურდა ამ შემთხვევაში სწრაფი ტესტით, შემდეგ უკვე ტარდება გამოკვლევა PCR-ით და სხვა დამხმარე კიდევ მეთოდებით იმისთვის, რომ დიაგნოზი საბოლოოდ დადასტურდეს, მაგრამ დღეს, რაზე ჩვენ ვსაუბრობთ, ეს 25 შემთხვევა, ბოლნისის გამოკვლევა, ეპიდრიაგირების გეგმა, ეს ყველაფერი ემყარება ოქროს სტანდარტს, რაც ჩვენ გვაძლევს 100%-იან თითქმის სიზუსტეს იმაში, რომ თუ სიმპტომი აქვს ადამიანს და კიდევ ტესტი დადებითია, ეს მაღალი ალბათობით მიუთითებს, რომ აქ გვაქვს საქმე კორონავირუსულ ინფექციასთან. კარგით, ქალბატონ თამარ, ამ ეტაპზე აგრესიული ტესტირება utardebათ იმ ადამიანებს, ვინც წინა ხაზზე არიან, ესენი არიან ექიმები, ასევე შეერაღებული ძალები, პოლიცია. თუ იგეგმება იმ ადამიანთა წრის გაფართოება, ვისაც ჩაუტარდება სწრაფი ტესტირება, მაგალითად, მედიის წარმომადგენლებს თუ ჩაუტარდებათ, რომლებიც ასევე წინა ხაზზე არიან. დღევანდელი ჩვენი ალგორითმით ამ შემთხვევაში აქ არის ძალიან მარტივი უბრალოდ ეპიდემიოლოგიური ისტორია, ვირუსი როგორ ვრცელდება და ადამიანი თუ დახურულ სივრცეში მუშაობს ან ხშირად უწევს კონტაქტი ინფიცირებულ ადამიანთან, მისთვის არის რეკომენდებული გამოყენება ტესტირების. ახლა ტესტირებისთვის ჯგუფი როცა ირჩევა, რა თქმა უნდა ძალიან კარგი საფუძველი უნდა გქონდეს ჩვენ იმისთვის, რომ ამ ჯგუფში ვირუსის გავრცელების ან ნებისმიერი დაავადების გავრცელების სიხშირე არის მაღალი. და იმის ალბათობა, რომ ჩვენ თუ ტესტ სკრინინგულად ჩავატარებთ ადამიანს გამოვავლენთ, მაღალი იქნება, თორემ ნებისმიერ შემთხვევაში ესე ყველას გამოკვლევა, რა თქმა უნდა, რეკომენდებული არ არის. ამდენად დღესდღეობით მედია მაინც რჩება იმ ჯგუფში, რომელსაც ვთხოვთ, რომ თუ აქვს სიმპტომი, თუ თვლის, რომ კონტაქტი ჰქონდა დაინფიცირებულ ადამიანთან, ამ შემთხვევაში მიმართოს სამედიცინო პერსონალს, ეპიდემიოლოგს, რათა შეისწავლოს თავისი სტატუსი. ესე სკრინინგულად იმ ჯგუფებში, ვინც უბრალოდ ესე მუშაობს აქტიურად და შესაძლოა თეორიულად კონტაქტი ჰქონდეს საზოგადოების წევრებთან, ესეთი აქტიური სკრინინგი რეკომენდებული ჩვენი ალგორითმით ჯერჯერობით არ არის გათვალისწინებით იმ გავრცელებისა, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს ჯერჯერობით პოპულაციურ დონეზე, რაც არის საკმაოდ დაბალი საბედნიერო. თუმცა, რა თქმა უნდა, ლავაც უნდა ყურადღებით ვიყოთ სოციალურ დისტანცირებასთან, პირადი დაცვის საშუალებების გამოყენებასთან და სიმპტომების მონიტორინგთან მიმართებაში და მხოლოდ მერე მივმართოთ სკრინინგის ან ტესტირების იმ საშუალებებს, რომელიც ჩვენ გვაქვს. ანუ პრიორიტეტი ამ შემთხვევაში სიმპტომების მქონე პაციენტები არიან, თუ სწორად გავიგე. ტესტირებისთვის
ტესტირებისთვის სიმპტომებია და სკრინინგულად ანტისხეულებით გამოკვლევისთვის ჩვენი ალგორითმის თანახმად აქ არის სამედიცინო პერსონალი და დახურულ ან ორგანიზებულ ჯგუფებში დასაქმებული ადამიანები, რომლებიც არიან მაღალი რისკის ზოგადად გავრცელების ქვეშ და ამდენად მათი პერიოდული ანტისხეულებით ტესტირება რეკომენდებულია და ჩვენ ამას უფრო ფართოდ გავშლით, როგორც კი იქნება ტესტების საკმარისი რაოდენობა. ჯერჯერობით პრიორიტეტული ჯგუფი რჩება სამედიცინო პერსონალი. კარგით. მოდით ვისაუბროთ და გადავიდეთ შეზღუდვების ეტაპობრივ შემსუბუქებაზე, რას გვეტყვით ამ მიმართულებით? Როგორ ფიქრობთ, ეს პროცესი გეგმის მიხედვით წარიმართება მომავალში? ანუ ვინაიდან პრემიერმა განაცხადა, რომ შემსუბუქების 6 ეტაპის ორკვირიანი ინტერვალებით ეტაპებს შორის ცხადია, განხორციელდება ქვეყანაში არსებული ეპიდმდგომარეობიდან გამომდინარე. რა მოლოდინი გაქვთ? არსებული დინამიკა, რა დასკვნის გაკეთების საფუძველს გაძლევთ? ამ შემთხვევაში ის დინამიკა, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, ემყარება ყველა იმ ზომას, რაც აქამდე იქნა მიღებული. ეხლაც თუ რამდენად მოხერხდება ამ გეგმის მაქსიმალურად ოპტიმალურ ვადებში განხორციელება, ანუ იმ ორკვირიანი ინტერვალებით, რაც ჩვენ გვინდა, რომ ეტაპიდან ეტაპზე გადასვლისთვის ინტერვალი იყოს ხანმოკლე, აქაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ისევე ეპიდემიოლოგიური პასუხი, ასევე სოციალური პასუხისმგებლობა და ასევე ყველა თითოეული დამსაქმებლის, ანუ ეკონომიური სექტორის მიერ იმ პასუხისმგებლობების გაზიარება, რაც უკავშირდება ინფექციის კონტროლის შემცირებას. 24 აპრილს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ გამოსცა ახალი რეკომენდაციები, რომელიც სწორედაც რომ შეეხება ქვეყნებში აი ამ შემზღუდავი ღონისძიებების შემსუბუქების ეტაპებს და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს ეტაპები იყოს წინ მიმავალი და ჩვენ არ მოგვიხდეს ერთი ეტაპიდან შემდეგ ისევ უკან დაბრუნება, იმის გამო რომ ეპიდემია განაგრძობს ზესვლას. ამ შემთხვევაში მთავარი წინაპირობები აქ არის ისევ და ისევ სოციალური დისტანცირების შენარჩუნება, პირადი დაცვის საშუალებები, ტესტირების შესაძლებლობა იმისთვის, რომ მაქსიმალურად სწრაფად გამოვლინდეს საზოგადოებაში ყველა საეჭვო შემთხვევა. მოხდეს მისი იზოლაცია საკარანტინო სივრცეში, ან მოხდეს მისი გადანაცვლება ჰოსპიტალში იმისთვის, რომ მას ჩაუტარდეს შესაფერისი მკურნალობა. დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი მზაობა ამ კომპონენტების განხორციელებისთვის, თუმცა მაინც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი გასაკეთებელი იმაზე, თუ რამდენად ჩვენ ისევ და ისევ პასუხისმგებლობით მოვეკიდებით იზოლაციის საკითხს, სოციალური დისტანცირების საკითხს და გავააქტიურებთ ტესტირების პროცესებს იმისთვის, რომ არც ერთი წუთით არ გქონდეს დაყოვნება, აქამდე ეს დაყოვნება არ ყოფილა და ჩვენი დღევანდელი სტატისტიკა ამას ძალიან თვალსაჩინოდ ადასტურებს, კიდევ უფრო აქტიურად რომ არ იყოს, რადგან რაც მეტი ბიზნესი დაიწყებს მუშაობას გახსნის ფაზაში, მით მეტი ყურადღება და მეტი აქტივობა იქნება საჭირო ტესტირების კუთხით, რომ თითოეული დაინფიცირებულის გარშემო კონტაქტების შესწავლა მოხდეს დაუყოვნებლივ. ამდენად აი ამ პროცესს ჩვენ გავყვებით, ანუ მე ვამბობ ეპიდემიური კუთხით და დანარჩენი რა თქმა უნდა იქნება ისევ და ისევ დამოკიდებული. გასაგებია ამ შემთხვევაშიც გადამწყვეტია მოქალაქეთა სოციალური პასუხისმგებლობა. ძალიან დიდი მადლობა ჯანმრთელობას გისურვებთ. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. საქართველოს ხელისუფლება უცხოეთში მყოფი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში ეტაპობრივი დაბრუნების პროცესს განაგრძობს. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ბარსელონადან სპეცრეისი განხორციელდა, რომლითაც სამშობლოში 177 ადამიანი დაბრუნდა. მათ აეროპორტში უკვე გაიარეს სამედიცინო შემოწმება და სპეციალურად მათთვის გამოყოფილი ავტობუსებით აჭარაში განლაგებულ საკარანტინო ზონებში გადავიდნენ. 14 დღიანი კარანტინის დროს უცხოეთიდან დაბრუნებული მოქალაქეები 24 საათიანი სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ იქნებიან. ბოლო 24 საათის განმავლობაში სამართალდამცველების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 85 ახალი ფაქტი გამოვლინდა. პოლიციამ 24 აპრილის 21 საათიდან 25 აპრილის დილის 6 საათამდე ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 65 მოქალაქე დააჯარიმა. სამართალდამცველებმა მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე კიდევ 20 პირი დააჯარიმეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვების დაცვისკენ მოუწოდებს.
გადაადგილდებოდით ქვეითად და არღვევდით კომენდანტის საათით გათვალისწინებულ მოთხოვნებს. რისთვისაც ჯარიმდებით 3000 ლარის ოდენობით. თქვენ დაარღვიეთ 2020 წლის 23 მარტის 191 დადგენილებით გათვალისწინებული ნორმები. კერძოდ მოპედით გადაადგილდებოდით კომენდანტის საათის პერიოდში, რასთან დაკავშირებითაც გამოგეწერათ 3000 ლარიანი საჯარიმო ქვითარი. უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით დაწესებული შეზღუდვების ეტაპობრივი მოხსნა იწყება. გადაადგილების შეზღუდვის მოხსნასთან ერთად თანდათან ეკონომიკური საქმიანობაც უნდა აღდგეს. ასეთია მთავრობის გეგმა, რომელიც სულ 6 ეტაპს მოიცავს. ეტაპების შორის შუალედი 2 კვირა იქნება. პირველ ეტაპი ორშაბათიდან შევაძალაში და ეს ითვალისწინებს შემდეგს. მსუბუქი ავტომობილებით შიდა გადაადგილებას, ტაქსების ოპერირებას, როგორც საბითუმო, ასევე საცალო ონლაინ ვაჭრობას, მიტანის მომსახურებას ნებისმიერ პროდუქტზე. ღია ტიპის აგრარული ბაზრების ფუნქციონირებას. დაახლოებით 2 კვირაში, ანუ მეორე ეტაპზე, მთავრობა შეზღუდვებს მოხსნის და დასაშვები იქნება. მშენებლობა, სამშენებლო ზედამხედველობასთან დაკავშირებული საქმიანობა, სამშენებლო მასალების წარმოება, ავტოსამრეცხოებისა და სერვისების სრულად ფუნქციონირება, კომპიუტერების პირადი და საყოფაცხოვრებო საქონლის რემონტი, სარეკრეაციო ზომების ფუნქციონირება. ასევე შემდეგი ეტაპისათვის დაახლოებით 1 თვეში მოლების გარდა ფუნქციონირებას გააგრძელებს საცალო და საბითუმო მაღაზიები, რომლებსაც დამოუკიდებელი შესასვლელები აქვს ქუჩიდან, ყველა ტიპის ღია ბაზარი, ყველა ტიპის წარმოება და საგამომცემლო საქმიანობა. ასევე გეგმის თანახმად მეოთხე ეტაპზე ივნისის პირველი კვირიდან უკვე სავაჭრო მოლებიც უნდა გაიხსნას. ასევე ამუშავდება ღია ტიპის რესტორნები და კვების ობიექტები, ყველა ტიპის საფინანსო მომსახურება, სილამაზის სალონები და ესთეტიკური მედიცინის ცენტრები. მეხუთე ეტაპი ამ გათვლებით დაიწყება ივნისის ბოლოს. გაიხსნება დახურული ტიპის ბაზრები და ბაზრობები, ასევე ყველა ტიპის რესტორანი და კვების ობიექტი. ივლისისათვის დღეს არსებული გათვლებით საბოლოო ეტაპი უნდა დადგეს. შესაბამისად ფუნქციონირებას გააგრძელებს გასართობი, სპორტულ-გამაჯანსაღებელი, შემოქმედებითი საქმიანობა, აზარტული და სხვა მომგებიანი სათამაშო ბიზნესი, სასტუმროები, საგანმანათლებლო დაწესებულებები და ყველა სხვა საქმიანობა. ჯერ ისევ უცნობია, როდის აღდგება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა, ასევე არ კონკრეტდება, როდის განახლდება გეგმიური სამედიცინო ოპერაციების ჩატარება. ეს ორი სფერო პირდაპირ არის დაკავშირებული ეპიდემიის გეოგრაფიასა და გავრცელების სისწრაფესთან. პანდემიის პირობებში კრიზისული მენეჯმენტისთვის მთავრობა 3 მილიარდ 500 მილიონს დახარჯავს. დეტალურად ფორმულირებული ანტიკრიზისული გეგმა სხვადასხვა სეგმენტს მოიცავს. ყველაზე მოცულობითი სოციალური დახმარების ნაწილია. მთავრობა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების დღიდან უმუშევრად დარჩენილ ადამიანებს 1200 ლარით დაეხმარება. ეს დახმარება 350.000 მოქალაქეს შეეხება და თანხა მათ მაისიდან ჩაერიცხება. თვით დასაქმებულები კი, რომელთა მუშაობა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გამო შეფერხდა, მთავრობისაგან 300 ლარის ერთჯერად დახმარებას მიიღებენ. ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით სოციალურ დახმარებას მიიღებენ მრავალშვილიანი ოჯახები და შეზღუდული შესაძლებლობების პირების. ასევე გახარიეს კაბინეტის გადაწყვეტილებით პენსიონერებს პენსია გაეზრდება და ეს საკანონმდებლო დონეზე გაფორმდება. 2021 წლიდან ყველა პენსიონერს პენსია გაეზრდება 20 ლარით, 70 წელს გადაცილებულებს კი 25 ლარით. ყველა ის დაქირავებით დასაქმებული პირი, რომელმაც კრიზისის პერიოდში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდგომ დაკარგა სამსახური, რომელიც ოფიციალურად მუშაობდა და დაკარგა სამსახური, აღარ აქვს შემოსავალი და ვეღარ იღებს ხელფასს. მიიღებს დახმარებას სახელმწიფოს მხრიდან 1200 ლარის ოდენობით 6 თვის განმავლობაში. ყველა ის კომპანია, რომელიც შეინარჩუნებს თითოეულ სამუშაო ადგილს, 6 თვის განმავლობაში 750 ლარის ოდენობის 750 ლარამდე ხელფასის თვალსაზრისით მიიღებს სუბსიდირებას, სრულ სუბსიდირებას საშემოსავლო გადასახადის გადახდის ნაწილში. არის ასევე ძალზედ საკმაოდ სერიოზული სოციალური ჯგუფი და ფენა ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც არაფორმალურ სექტორში იყვნენ დასაქმებულები, ან თვლიდნენ თავიანთ თავს თვით დასაქმებულად. რა თქმა უნდა, სახელმწიფოსთვის და მთავრობისთვის არის უკიდურესად რთული მათი იდენტიფიცირება, რამე თუ ისინი არ აღირიცხებიან არც ერთ ოფიციალურ ბაზებში და წყაროებში, მაგრამ სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, რომ სოციალური დახმარების სამსახურების მეშვეობით და მათი იდენტიფიცირების მაქსიმალური გამარტივების გზით
მაშინ, როდესაც მოხდება ასეთი ადამიანების იდენტიფიცირება, გაუწიოს ამ ადამიანებს ერთჯერადი დახმარება 300 ლარის ოდენობით. ოჯახები, რომელთა სოციალური სარეიტინგო ქულა არის 65,000-სა და 100,000 შორის. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ოფიციალურად უკვე ეხმარება ამ მოქალაქეების ჯგუფს 65,000 ქულამდე, მაგრამ ყურადღების გარეშე არის დატოვებული ეს 65,000-დან 100,000-მდე ქულის მქონე ოჯახები, რომლებსაც ვეხმარებით მრავალშვილიანების და არასრულწლოვნების ყოლის პირობებში, თუმცა ეკონომიკური სიდოხჭირის პირობებში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასეთ ოჯახებს დავეხმაროთ 6 თვის განმავლობაში 600 ლარის ოდენობით და ეს არის საქართველოში 70,000 ოჯახი და დაახლოებით 190,000 მოქალაქე. გარდა ამისა და ამასთან ერთად, ოჯახები, რომელთა სოციალური სარეიტინგო ქულა არის 0-დან 100,000-მდე და ჰყავთ 3 და მეტი 16 წლამდე ასაკის შვილი, რაც ნიშნავს მრავალშვილიან ოჯახებს, ასევე სახელმწიფო დაეხმარება 6 თვის განმავლობაში 600 ლარის ოდენობით, მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები. ასევე ისარგებლებენ 6 თვის განმავლობაში 600 ლარის დახმარების ოდენობით. ყველა პენსიონერის პენსია გაიზრდება არანაკლებ ინფლაციის მაჩვენებლით, რაც ფაქტობრივად უზღვევს ფასების ზრდას პენსიონერებს პენსიის სახით. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია სოციალური მდგრადობის შენარჩუნების თვალსაზრისით და ამასთან ერთად 70 წელს ზემოთ პენსიონერები გარდა ინფლაციის პროცენტული რაოდენობის ზრდისა, ასევე ეკონომიკური ზრდის 80%-ით მიიღებენ პენსიის ზრდის შესაძლებლობას, რაც ფაქტობრივად ნიშნავს იმას, რომ 21 წლიდან გარანტირებულად მინიმუმ ყველა პენსიონერს პენსია გაიზრდება 20 ლარით, ხოლო 70 წელს ზემოთ 25 ლარით. ქრონიკა 5 საათზე დასრულებულია, დარჩით სახლში, დარჩით იმედზე და დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, ასევე გაეცანით დღის ყველა სიახლეს იმედი news-ში. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.